მოგესალმებით. ამ ვიდეოში წარმოგიდგენთ ელექტრონულ საგანმანათლებლო რესურსს. ამ რესურსის გამოყენებით თქვენ შეგიძლიათ გაეცნოთ გაკვეთილებს სხვადასხვა საგნებში: ხელოვნებაში, ბუნებასა და კომპიუტერულ ტექნოლოგიებში. რესურსის შესახებ დაწვრილებითი ინფორმაციის მიღება შეძლებთ, თუ დააწყებთ დახმარების ღილაკს. ამ გვერდებზე თქვენ შეგიძლიათ წაიკითხოთ, თუ რა არის ნაბიჯი, რა არის სავარჯიშო, შუალედური დავალება, მინიშნება, კომპლექსური დავალება და ასევე შეგიძლიათ ნახოთ დეტალური ინსტრუქცია რესურსის გამოყენების შესახებ. საწყის გვერდზე, ანუ თავფურცელზე დაბრუნება შეძლებთ, ამ ნიშანზე დაწყაპებით. თუ თქვენ გინდათ რესურსის სხვადასხვა საგნები გამოიტანოთ, უნდა დააწყაპოთ ამ ღილაკს. ავირჩიოთ საგანი კომპიუტერული ტექნოლოგიები. დავაწყაპოთ. ამ გვერდზე თქვენ შეგიძლიათ აირჩიოთ კლასები და კლასებიდან თქვენთვის ასურველი გაკვეთილი. მაგალითად, ავირჩიოთ მეორე კლასი და თემა ნაწილი და მთელი. განვიხილოთ ამ თემის შემადგენელი ნაწილები. ეს არის ნაბიჯი. თემა შედგება ორი ნაბიჯისაგან. თითოეულ ნაბიჯზე მოცემულია თემის შესასწავლად აუცილებელი კომპონენტები. რესურსში მოცემული სავარჯიშოები მოსწავლეს საშუალებას აძლევს განიმტკიცოს მიღებული ცოდნა. მინიშნებები მოსწავლეს საშუალებას აძლევს დამატებითი ინფორმაცია მიიღოს ამა თუ იმ საკითხის შესახებ. შუალედური დავალების შესასრულებლად მოსწავლეს ეძლევა შედარებით მეტი დრო. მისი შესრულება მოსწავლეს შეუძლია გაკვეთილის შემდეგაც. კომპლექსური დავალება წარმოადგენს ამ თემის საბოლოო შემაჯამებელ დავალებას, რომელშიც მოსწავლე აერთიანებს მიღებულ ცოდნას. მოცემული თემის შესწავლის ბოლოს მოსწავლემ უნდა შეასრულოს კომპლექსური დავალება ელექტრონული სასწავლო თამაშით სწავლო თამაშის გამოყენებით. მანამდე ის გადის ორ ნაბიჯს. ამ თემაში მოცემულია თამაში, რომლის შესრულება მოსწავლეს შეუძლია წარწერების გადატანით. მაგალითად, იმისაც რომ ყური მიუთითოს, ყურის აღნიშნელი ის არის, აქ არის, წარწერა აქ არის, ამიტომ ყურის აღნიშნელი წარწერა უნდა გადავიტანოთ და დავდოთ ამ ადგილას. თამაშის დასრულების შემდეგ მოსწავლეს შეუძლია დააწყაპოს დასრულების ღილაკს და ნახოს, სწორად გასცა თუ არა პასუხი. იმ შემთხვევაში, თუ პასუხი არასწორად გასცა, მას შეუძლია თავიდან დაიწყოს თამაში. ამ თემის შესწავლისას მოსწავლეს შეუძლია შეასრულოს სავარჯიშო. ამ სავარჯიშოში მოსწავლეს შეუძლია პრაქტიკულად ნაწილებისგან შექმნას მთელი. ამისათვის მას შეუძლია გადაადგილოს მოცემული ნაწილები და ერთმანეთს სწორად შეუსაბამოს და შეძლოს ერთი მთლიანის მიღება. თემის შესწავლისას მოსწავლეს უხდება სხვადასხვა კითხვებზე პასუხების მოფიქრება და გაცემა. როგორც ხედავთ, აქაც საჭიროა სავარჯიშო შესრულება. სწორად უნდა შეუსაბამოს ნახატებს მისი წარწერები. საინტერესო კითხვებზე უძებს პასუხების გაცემა. ეკრანზე ხედავთ ორიგამში შესრულებულ ნამუშევრებს. იმ შემთხვევაში, თუ მოსწავლეს ინფორმაცია არ აქვს ორიგამის შესახებ, მას შეუძლია დააწყაპოს ლურჯად მოცემულ სიტყვას და მიიღოს ინფორმაცია ორიგამის შესახებ. უკან დაბრუნებისათვის საჭიროა დააწყაპოს X ღილაკს. როგორც ხედავთ, გვერდის შესაბამისად იცვლება მარცხნივ მოცემული საკითხები. იმის შესაბამისად, თუ რა არის ნაბიჯის დროს გააქტიურებულია ნაბიჯის შესაბამისი უჯრა, შუალედური დავალების დროს მისი შესაბამისი უჯრა და ასე შემდეგ. სავარჯიშოს დროს გააქტიურებულია სავარჯიშოს შესაბამისი ღილაკი. იმ შემთხვევაში, თუ მოსწავლეს გაუჩნდება დამატებითი კითხვები
რამე საკითხთან დაკავშირებით, მას შეუძლია ისარგებლოს ჩეთბოტების მომსახურებით. ამისათვის საჭიროა დააწყოს ეკრანის მარჯვენა ქვედა კუთხეში მოთავსებულ სამწერტელს და გამოსულ ველში ჩაწეროს კითხვა. მაგალითად, თუ დამატებითი ინფორმაცია სულ შეუძლია დააწყოს ილაც. მოსწავლეთათვის საინტერესო იქნება ჩეთბოტებთან ურთიერთობა, რადგან ისინი შეძლების დაგვარად ადეკვატურად პასუხობენ მოსწავლის მიერ დასმულ შეკითხვებს. იმ შემთხვევაში, თუ ჩეთბოტის მომსახურება აღარ არის საჭირო, შეგიძლიათ დააწყოთ X ღილაც. თავფურცელზე დასაბრუნებლად შეგიძლიათ დააწყოთ ღილაც და შეგიძლიათ თავიდან შესვლით აირჩიოთ სასურველი კლასი და სასურველი თემა. წარმატებებს გისურვებთ. იმედოვნებ ამ რესურსს საკმაოდ ნაყოფიერად გამოიყენებთ კომპიუტერული ტექნოლოგიების შესასწავლად.